sabres. Güneşi çatarda çüveni kırmış uz yereste furtul tamarış. Sabçoza kapşir ispilolo bazı tamaşıbının Moskovis Dinamos'ta Tbilisis Dinamos kundevi. Тамашис დაწყებამდე ჯერ კიდევ 2 საათია. ასე გამოიყურებიან ბერიას სახელობის სტადიონის ახლომახლო ქუჩები. დიდი სპორტული ინტერესი გამოიწვია უძლიერეს მოწინააღმდეგეთა შეხვედრა. და ეს ინტერესი გასაგებია. საქართველოს დედაქალაქში უყვართ ფეხბურთი. გასულ წელს თბილისის დინამომ ორჯერ წააგო თამაში მოსკოველებთან. მოსკოვის დინამომ მოიპოვა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი. Арц ისე დიდი ხანია, რაც მთელი მსოფლიო ლაპარაკობდა მის შესახებ. ჩვენი ქვეყნის ჩემპიონმა ბრწყინვალე წარმატებას მიაღწია ფეხბურთის სამშობლოში, ინგლისში. როგორ ითამაშებენ სახელგანთქმულ გუნდთან თბილისის დინამოელები? როგორ იქნება ძლიერთა ბრძოლა მოედანზე? პირველობაზე გათამაშების ბაირაღი აღიმართა. საჯი აგერტილი თავის თანაშემწეებთან ერთად შეუდგა მოვალეობის შესრულებას. Ириспир датгнен мотина агмдегели. Московис Динамос кунц, ацвия ясамнис пери майсуреби. Тбилисис Динамо элепски тетри майсуреби, лурджи золеби. Кундебис кабитнеби, эртманец эсалмебиан да тайгулепс тавазобен. Ათიათასობით მაყურებელია ტრიბუნაზე და მაინც უჩვეულოდ უმიდის სუპერს. გვიან გამოაჩენენ თავიანთ ტემპერამენტს ფეხბურთის მოყვარულ. ახლა კი ყურადღება თამაში დაიწყო. მატჩის პირველ სუთებში როგორც ეს ჩვეულებრივად ხდება, მიდის ძალთა შემოწმება. მოულოდნელი დასაწყისია. თბილისის დინამოელებმა სწრაფად დაიწყეს შეტევა და მოსკოვის კარებს უახლოვდებიან. ინგამორბის პაიჭაზე, გარში ურტყამს, ბურთი ბადეშია. Арматებით ფაშესკული თბილისის დინამოელები მოწინააღმდეგის კარებისკენ იწევენ. მოსკოველები ოდნავ დაიბნენ. მატჩის მეორე ნახევარი მოსკოველთა მძაფრი ერიშით იწყება. გაძაბული მუშაობა უხდება თბილისის დინამოს დამცველებს. მოწინააღმდეგეებმა ვერ შეძლეს კარებთან მიახლოება. მეკარესანაიამ ბევრჯერ აიღო მძიმე და სახიფათო ბურთი. იგი დღეს მთელი მძნებარები თამაშობს. Голос, инициатива из Тбилисис Динамо в Тахелчи. Синичерба Пайджадзе. Модис, это чему уварам. Меорес. Месанес, Уртхамс. Исев Пайджадзе. Остро будет Атхма. Инглиши век подсоде будет хомис. Хелиданус, Роба Бурт. Упле, Падеши. Ангариши от Сами Техти, Тбилисис Сасаргелов. Магра мес кидев сули гамарджоба родия. Московелеви чкароден. Кидев შეიძლება გაფიქება. Тамаши ახლა თბილისის კარებთან გაჩაღდა. Тартма. Მეორე გუთი თბილისის დინამოს კარშია. Ангаришия санитор. Უკანასკნელი გადამწყვეტი წუთებია. Тамаши კიდევ უფრო დაძაბული ხდება. Санитор. Ангариши უცნელი დარჩა. Тбилисис Динамом, ყინვალე გამარჯვება მოიპოვა. დამსახურებულად მოუგო ქვეყნის შემდეგ.